დილემში დაბის დაბრუნდით ისევ ეთერში დაპირებული თემით და სტუმრებით, რა თქმა უნდა, მე და დუტა, მაგრამ სანამ გადავალთ თემაზე ვისაუბრებ, უნდა ვთქვა დაუჭირებლად, კი, მაკო ამირეზაშვილი. ო, ბრავო, მაკო! კონკურსის გამარჯვებული. მაკო შეუძლია სპაკაფსულით ისარგებლოს, როგორც ჩვენ აღნიშნეთ, მაგრამ თუ მაკოს ყავს შვილი ან პატარა მეგობარი, მეგობრის შვილი და ასე შემდეგ, შეუძლია წავიდეს ბასტი ბუბუს კონცერტზე, რომლის ბილეთებსაც დუტა ახლა აჩვენებს მას. ბასტი ბუბუ და კარლსონი, მე მგონი ფანტასტიკური პრიზია. უფრო კონკრეტულად ჩვენი პროდიუსერები გეტყვიან, როგორ უნდა მიიღოთ ეს თქვენი პრიზი. ახლა კი მოდი თემაზე გადავიდეთ დუტა. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები, როგორც პარასკევობით ტრადიციულად ხდება ხოლმე და შენ ეს ისინი პარასკევს მე და შენ სულ ერთად ვართ ხოლმე და მიყვარს დილის გადაცემა. დღეს ერთ-ერთის მონაწილეები და წამყვანი პირველად დილის ისტორიაში ერთ-ერთის წამყვანია დღეს ჩვენი სტუმარი კახა კინწურაშვილი და ლევან მასკიძე. ერთ-ერთის წამყვანი კახა კინწურაშვილი და არაჩეულებრივი მაღალი ლევან კინწურაშვილი. მასპინძელაშვილი კინწურაშვილი მასპინძელაშვილი. მადლობა კომპლიმენტისთვის. და ნატია გუმბაძეს, რომელსაც როგორც ჩანს დილი ძალიან უყვარს და ვერ გაიღვიძა. არა, გაიღვიძა, უბრალოდ დიდი ხანი ემზადება ხოლმე. დიდი ხანი ემზადება ხოლმე. საცოფშია თურმე. აჰა, საცოფში ყოფილა. 9-დან 10-ის ნახევრამდე ხო შეიძლება საცობებია რა. ყველაზე მორტალი. ხო, ყველაზე ძალიან. პიკის საათია, პიკის საათია, პიკის საათია, თქვენ არიცით ამის შესახებ, მაგრამ მართლა პიკის საათია, ბავშვების სკოლაში ვტოვებ, მე სახლში დაბრუნება უკვე ჭირს ხოლმე. მაგაში ესაა. ვაუ, მეგა! კარგი, აბა. ვაუ! აბა, შე როგორც წამყვანს, ხახა გისმენთ პირველს, როგორც შეახასებდი ბოლო ლაივს? მე ამ პროექტში ყველაზე ნაკლებად საინტერესო ვარ, საინტერესოა ეს ადამიანები. არა, არა, ეს იგი საინტერესო ხარ, რადგან სტუმრობა ვიწვი. არა, კახა, ნუ იწვი ასე საინტერესო არა ხარ? მოდი, ნუ დავკარგო. მოდი, ვაღიაროთ, რომ ძალიან კარგი წამყვანი ხარ და საერთოდ ჩენ და რუსკას წვრილი ძალიან მომწონს მე და განსაკუთრებულად მინდა აღვნიშნო წინა ლაივი, თქვენი იმპროვიზაციის პიკი. ეს იყო არაჩეულებრივი სანახაობა, მე GDS-ის ადგილზე ლინკს დავაგდებდი მაგისას, იმიტომ რომ ითხოვს ხალხი ამის ლინკს, მარტო ფოტოთი ვერ დაკმაყოფილდა და ძალიან მაგარი იყო, მაგრამ ლ იყო საოცრება. მოდი შემთხვევით. მოვიდე, გაკოცო. და ასე, მორჩა. ლევან ოზიოს ბანი. აი მე ვარ ტელევიზორში ვარ, ხალხო, ნახე უკან. ეს მე ვიყავ ეგეთი. არა, ისე მართლა ძალიან მაგარი ლაივი იყო, შეიძლება ლაივი რა, კაი ლაივი გამოდგა. რა გადის უკეთესი და უკეთესი და უკეთესი, მოკლედ, ნუ მაღალ დონეზე იყო, ეხლა უკვე პლატა ძალიან მაგარი იყო, მაგრამ დაბლა აღარ შეიძლება. თუ ჩვენმა თორნიკემ რა მაგრა იცეკვა იმ გოგოსთან ერთად ნინოს ნომერში. რა კარგი. არა, იქ მოდი ხა, ნუ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ მაგრა იცეკვა, ხო? მაგრა იცეკვა, ხო, მაგრა. მაგარი სექსი ხოლმე. ჰა? თუ სექს არ ვიდა, რა შეცებიო? ამას ტუები დაედება. რომელსაც აცხადებდი, ის უკვე უკვე. აი დუმბოს, აღო, აი აქ ტანკა უკრავ ისე. ხო, ნატია, მოდი ხა საქმეზე გადავიდეთ, ხო? თანასწავარია დაი. ვალაპარაკოთ ლევანი თავის გმირს. არა, ეს ასე მე მგონი არ დამთხო. ნინო ძოწელიძე იყო SMS-ის ლიდერი, ამ ლიდერების მაგდუტა. ოდნავ იყო შოუ ალბათ. ფუ. ფუ, არა, ფუ, ფუ, ლუჩა ბასე. გადაგადა. ლევანს უნდა ვკითხო, ახო, დიდი ნატია. დუმბა მოვიდა. შემოვიდა, შემოგვეს რო. ბარიში წამოიღე, ბარიში წამოიღე. ო, ბარსლავო. ბეგურა. ბეგურა, ბარსლავო. თუ დაგეხვეცე, წლის გაფიქრე და ახლა. ჩემი ბარის დამივიდა ოპერატორი აჯექი. მომივიდა ესე, ხმარო წინა პარესკევს ნატია იყო სტუმრად და ვერ მოასწრო, ბევრი რაღაც ქონდა სათქმელიო. დღეს გეძლევა შესაძლებლობა, რომ ყველაფერი თქვა, რითი თქვაც ქონდა. შემოხედი თუ არა დაიწყე. ო, სუნები შემოიტანა. დუმბო, აბა, რა კარგად გახცმა, შემოსიხარ. არ გინდა ის რეკლამები და რაღაცეები, უკვე საკმაოდ გავაკეთე. ვარდებიან ბაიშტები. თილაში თუ ვარდები. კოკრებია. კოკრებია. გახდი შენ ლიდერი წინა ლაივ შოუზე. კი, რა ძალიან გახარებული ხარ. კი. შენი აზრით რატომ მოხდა ესე, რომ კონკრეტულად ეს გამოსვლა შენი იყო ყველაზე წარმატებული ისტორიაში ერთ-ერთი? გახამჩამი მოყევი რომ გეკითხებია. გახამჩამი ხო ეს ამბავი. მაშინ კახა შენთან გადმოვალ. მოკლედ როგორ იყო რა და დაარეკეს რომ მითხეს რომ მოკლედ იქნება. აი ბიჭო ხალხი მომამზადო. გირეკავს რა რაღაცა. იქნება მომამზადო და ახლობლის ხუმრობა რა იყო ეს ხუმრობა. ბატონი დავითის ხუმრობა. მაგას ეგეთი იუმორი. იქ ხო და იხუმრა და ჩვენ კი გავიგეთ, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანმა ვერ გაიგო და და ვერ გაიგო. ვერ გაიგო, მართლა ვერ გაიგო. კი ბატონო, იქ რაღაცა მიმოწერები იყო. აი, ახლა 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 ახლ
ბუნებრივი. ეს ისეთი გრძნობა, აი ლევანს გამოცდილი აქვს და ეცადინება რა არის. რა მაგ შენია გამოცდილი. როგორ არა, შენ გამოცდილი. ჩემ შემთხვევაში ჟიურის და მაყურებლის აზრიც დაემთხვა, ნათია. კი, ჩემ შემთხვევაში. ესე კი არ იყო. ჩემ შემთხვევაში. შემთხვევაში დაემთხვა. ხო, კარგი, ნუ მიეცე ყურადღებას ეს. არა, უკვე აღარ არის. პირველი. კი, კი. აცადეთ ბავშვს ლაპარაკი. ძლივს სტუდიაში შემოვიდა. ხო, და ძლივს დრო გვაქვს. მაგრამ გამოფხიზლება ვერ მოასწარი სანამ მოხდა. არა, თუ ისეთია ორთა გამომაფხიზლებს. ეს დაგვიყურებენ. მაგრამ ნატია გამოფხიზლდება, მაშინ მანამდე ლევანთან გადავა. კრიმი მინდა გაგიკეთო. ოზი ოსფორნი იყავი. შენ შემთხვევაში როგორ მოხდა? გაგიხარდა პირველ რიგში რომ ოზი ოსფორნი შეხვდა და მე როგორ შეაფასე უკვე შენი გამოსვლა. ხო, ოზი ოსფორნი გამიხარდა, იმიტომ რომ რაღაც უფრო ახლოს არის იმასთან, რაც მე მიყვარს და რასაც ბავშვობიდან უსმენდი და მომწონდა ეს ყველაფერი და ხო, ოზი, ბნელეთის პრინცი საკმაოდ კარგი იყო, როა მომივიდა და მე მგონი კარგად გავაკეთე, მეგრე მგონია რა, ცოტა მაყურებელი შეგძლება მას და ძალიან მაგრად გააკეთე, კარგად არა, ძალიან მაგრად. მაგრამ მე მგონი, როგორც არ დაგიმალა. სულ მგონია რომ რაღაცა არასამართლიანი გადაწყვეტილია. მგონია რომ ძალიან მაგრად გავაკეთე და რაღაცა ესე დავჩია. ცოტა გამიჭდა შეგვიძლია. ხო, ანუ ეს რაღაც რთული, აი ბარი ვაი. ანუ დუტა, რა გამოდის? და შენ ფიქრობ რომ ჩაგრავს ჟურისტები? ჩაგრავს. მაგრამ ეს დარეკვების პონტია. აა, სერიოზულად ამაფა რა? ხო. და ვინ ჩაგრავს? ვინ გონია რომ უფრო გერჩის? ბიჭო, აა ეს ისინი, რა ქვია? ზაზა კოლელიშვილი. ხო, ეს უცხოელები. უცხოელები, ზაზა კოლელიშვილი. ეს ისინი ვერ იყო დუტა ჩაგრავსო ყველა კონცერტი რო არ დაასრულოს სპეციალურად სცენაზე გამოსვლით და გადაკოცით არ შეუძლია. საუკეთესო საშუალება მაგის. არა ნათი, აი ქალები. კაი, ბობი. არა ნათი. გაჩერდი. გაჩერდი. ი ჩემი თანაწამყვანი ხარ, მაგრამ მაინც უნდა გკითხოთ შენ ბოლო ნომერზე. ეს ნომერი რითი იყო შენთვის გამორჩეული და რა წარმოადგენდა განსაკუთრებულ სირთულეს? არ იყო სირთულე, ეს ამბავი მქონდა, როგორ იცი? მომწონს ეს კაცი, გიჟდები. მართალია, ნერვიულობს კარხასიაძე. და არ უბრალოდ სტუდიაში მუშაობა მაგარი იყო, როცა უკანა ფონს ქმნიდით. კი, ძალიან ბევრი იშრომა. ყველა ბექი შენი ჩაწერილია. ხო. აი მაგაშია საქმე. ეს უნდა იცოდეს ყველა მაყურებელმა და კარგი, მოდი ახლა ნათიას უნდა დავუთმოთ ცოტა დრო, იმიტომ რომ არ არსებობს ესე რა არის, უნდა წინაზე დაგვეჩაგრა. ხო, ხო. ნუ გეშინია, დავბლოკავ, დავბლოკავ. ხმა არა მომი. ნათია მოკაჩეთო. იქით. გადაცემის ნათია მოკლედ. ეხლა Edit PF რა, აი მოდი მაგაზე ვილაპარაკო, ხო? ვილაპარაკო, ანუ თვითონ ფიგურაა ძალიან დიდი და მართლა ის იყო, რომ ანუ თუ რაღაც მხრივ არ მოირგებდი მის ტყავს, შანსი არ ქონდა არავის რომ რაღაც წარმატებას მიეღწია, იმიტომ რომ თვითონ ფიგურაა ეგეთი რა. Edit PF კი. იც რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი. თლიანად შევედი. აი ყველაფერი წარმოვიდგინე. მოგეწონა არტისტობა? ძალიან მაგარი. იცი რა იყო, აი რომ დავამთავრე. ეხა მიხვდი რატო გვევასე, ბავშვი. კი, კი, ბატონო. ესე იგი მსახიობობა შემძლებია. თურმე. თურმე რა იცოდი. ახალი აღმოჩენა გააკეთე და კიდე ზოგადად პროექტის დამოუკიდებლობაში. ეს შეიძლება კარგად მუშაობ. და ეს ესეა, ბიჭო, ერთ რაღაცას გააკეთებ და ყველა მსახიობი რაღაცა სკეჩს ითამაშებენ და სახიობია. ხო, და მე რქვევით ეწერება და სოსო ნამიჭეიშვილი მსახიობი. სოსო ნამიჭეიშვილი. ნამიჭეიშვილი. ბინარი ან სოსო. გამოგვეხმაურება, ეხა სოსო ნამიჭეიშვილი. კაცო იქა, თქვენ ეს როგორ? ხო. კარგი, მოდი. და ანუ არა უშოს პირადად ვილაპარაკე და 10 წუთია ვიცმენ უკვე დუტას ამ დუმბო ხო მიყვარს, მაგრამ ეხა ამ ნომრის მერე, აი ამ შესრულების მერე მე გამოვდივარ. უფრო შეგიყვარდი? ხო, ხო გითხარი რა თქმა უნდა. კი, დამირეკა, ვერ მოითმინე, თორე ეს რას დამირეკა და რას მოხდა რომ კარგი ხარო. არა, ნამდვილად ყველა აქტივობაში მოიყვანა შენმა ნომერი. დუ მეც შეგაპარაკე. აი ეს წარმატება რა მოვიდა. აი ისი რა სარგაპარაკე, აი ისი რა მომეწონა ყველაზე მაგრად, აი ეს რო იყო, აი ეს ამ ეს ხელი რო აი ამაში წავიდა და მე ეს ყველაფერი აი აქ რო წამოვიდა. აი ეს მეტი არაფერი არ აი გამოსვის წინ აი ეგარი ზომიერ აი ეგ სიტყვები არ დამავიწყდება კახას სიტყვები ძალიან მართლა ძალიან გამომიშავა სხვათა შორის კარგად აი ეს ასო მომეწონა მე ამ მომენტში სადახარ
არა, ნუ არ მალაპარაკე. აი, ისე შენ გიგა. ილაპარაკე. გათიშულია. გათიშულია, გათიშულია. აშკარად ნახევარზე შემოხალ სტუდიაში. გაქებ ეხა, რა გინდა? თუ გინდა არ შეგაკე, კაც გადი გაეთრი ეხა სტუდიიდან. შემდეგ იყვირის თქვენ დაველებებზე ვისაუბროთ მაშინ. უფრო მეტი მინდა და მესაუბრე ედიტ პიაფზე მაგრამ. ხო, მოდი ისაუბრე რა ედიტ პიაფზე. გაჭი, ოიცა მე არაფერი. ასულებს. თუ და მისაუბრე ჩემს მაგივრად. აი ნახე რა, რა მოგარია. კადრებსაც ხედავთ ეკრანზე. შენ ყველაზე რთული იყო. ყველაზე რთული რა იყო. ეცი რა იყო ყველაზე სასაცილო რა ეს ყველაფერი დადგმული არ მქონდა. ეს თავისი თქნა, ეს ხერები მართა თავისი. ფეხები საერთოდ არ მქონდა დაგეგმილი რომ უნდა რაღაცა მექრა და თავისით კანკალებდნენ. ანუ იმდენად შევედი შიგნით რომ დავამთავრე მე თვითონ გაოგნებული ვიყავ. რო აი მარცხაცრემლი წამომივიდა და ის შოქში ვიყავი. ვერ მომე. ნუ ალბათ დღეიდან უფრო ანუ გუშინაც შოქში ვიყავი მართლა. ანუ ის ეს ემოციური. არა, ეხლა შოქში. რა და ბუღა მამა ვიყდი? ხო, მაგრამ წავიდა და წავიდა. გესვის ერთი რაღაცა წავიდა და მივხვდა და ოპა და გაყვაბოლო. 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 სადა შეიძლება ისიც იმ დღეს რა. და ხმამაც შემიწყო ხელი ძალიან. ძალიან ის არის და ჩემი პედაგოგი იყო ლილი იოსელიანი და მოკლედ რაღაცა სულ მსგავსება მქონდა მთელი ცხოვრება ედიტ პიაფთან რა. რაღაც ხი ხო ხდები, ანუ მისი ცხოვრებიდან გამომდინარე რაღაცა ცოტა არ იყოს და ვიზუალიდანაც გამომდინარე და აი იმ დღესაც ახერ რომ ღერო და მიუხედავად იმისა რომ ეს 3 მეტრიანია, მოკლედ რო იდგა და რაღაც რო გარდა. არა, არა. რაღაცა სუის მახსენდებოდა და ამიტომ ის რო შენ რაღაც სიმღერის შეძელი ადამიანების გახსენება, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია რა. ბოდიშ. შე აი სლამაზ სცენას ხო ხედავ იქ. აი ხო მე უნდა ვიმღერო. რა? შენ უნდა იმღერო. შენ უკვე იმღერე? და მაშასე. გავაცილეთ ნატია დუმბაზე აპლოდისმენტებით. ნატია როგორ ვიმღერო ბედიქტია. უშე ძალიან არ მიაჭიხ მას ხა აგინა. ცოტა რაღაცები მოიწვია. დუტა. ამესობაში სანამ ნატია სცენამდე მივა ხო მომავალი კვირის სამზადის დღეს დაიწყებთ მზადება სამდე ადამიანები გუშინ ისვენებდი. საოცარი ვიღაცა. მაგრა დავისვენე გუშინ. მე დავისვენე გადასარევად. მე დავისვენე მართლა ჯინოფერ. ო რა გენაღლება მიდილის 8 საათიდან დარბოდი იქა. გადმოხტი ჭაყელა ჭამე ჭაყელა ჭამე. შენ ზოგადად არისვენებ დუტა არასდროს ამიტომ გითხარი ამ რეჟიმში ვინ უნდა გახდე 4 შაბათამდე? იოს ბედი მეწია მეც და ამასაც. ანუ მანდილოსნები იქნებით ორი. ლოსტები იქნება. ერთი იქნება ბრიტნის პირცი, მეორე ემი ვაინჰაუსი. ემი ვაინჰაუსი. ემი ვაინჰაუსი კიდე მაინც რაღაცა ვისარი და. ისეთია. გადგები და იდგები. არა, ო ბეიბი ბეიბი, მარტო ესო იყოს. ო ბეიბები არ არის. ო ბეიბი ბეიბი. კაკარ რაღაც მეტი რა გი მაგას ვერი სერიოზულად და იმე შოტლანდები ვერცე ჩემო კარგით მოკლედ აუი ჩვენ მე ხო სტუმარი ვარ ხო ჩვენ უნდა დავემშვიდობოთ თუტა ამესობაში ჩვენს მაყურებლებს იმიტომ რომ ჩვენი დრო ამოიწურა ნატია სიმღერას ნატია სიმღერას დაუტოვებთ რა თქმა უნდა ჩვენ ორ შაბათში ხვდებით ისევ ჩვენს მაყურებლებს და დავაყენებთ განკითხვაზე მანამდე წარმატებულ დღეს გისურვებთ რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის სიამოვნებით მოუსვინოთ დუმბოს გემშვიდობებით rien ni le bien qu'on m'a fait ni le mal tout ça me viene gagnando rien de rien non je ne regrette rien c'est payé souvenirs j'allume le feu mes chagrins mes plaisirs je n'ai plus besoin de balayer les amours avec leur trémolo balayer pour toujours je repars à zéro non rien de rien
ხადაღიან ნილებიენ გომა ფე ნილე მალ თუ სამე ვიენე განო რიე დე რიან Ma vie